Aha, nakhot rasashjelsi tvalistsinebs sakartvelos kanundebloba სხვადასხვა მძიმე დანაშაულისთვის და შევადაროთ იმ მუხს, რომლითაც ბექა წიქარიშვილს აქვს ბრალი წაყენებული. ვინაიდან მას 50 გრამზე მეტი მარიხვანა აღმოაჩნდა, მას ბრალი დიდი ოდენობით ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა-შენახვა შეედება და 7-დან 14 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს ეს მუხლი. კარგად დაიმახსოვრეთ ეს ვადები და გადავიდეთ სხვა მუხლებზე. Მაგალითად, 119 მუხლი განზრახ მკვლელობა ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 7-დან 15 წლამდე. დააკვირდით, რომ სასჯელი თითქმის ისეთივეა, როგორც ნარკოდანაშაულის შემთხვევაში. 112 მუხლი დედის მიერ ახალშობილის განზრახ მკვლელობა ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 3-დან 5 წლამდე. ანუ სასჯელიდან გამომდინარე თუ ვიმსჯელებთ, როდესაც დედა შეგდებულად კლავს თავის ახლად დაბადებულ შვილს, ეს უფრო მსუბუქი დანაშაულია, ვიდრე მარიხვანას შეძენა, შენახვა ან მოხმარება. მუხლი 115 თვითმკვლელობამდე მიყვანა ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 2-დან 4 წლამდე ან ზოგჯერ თავისუფლების შეზღუდვით ვადით 3 წლამდე. მუხლი 117 ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანება ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 10-დან 13 წლამდე. თქვენ ხედავთ, რომ მაქსიმალური სასჯელი ახაც ნაკლებია ვიდრე ნარკოდანაშაულის შემთხვევაში, რომელიც იქ 14 წელია. მუხლი 127 გაუპატიურება სასჯელი ამ დანაშაულისთვის მინიმუმ 4 ან მაქსიმუმ 6 წელია. თავისუფლების უკანონო აღკვეთა ისჯება 8-დან 12 წლამდე პატიმრობით. და ძალიანაც რომ არ გაგვიგრძელდეს, კიდევ ერთ მუხლს შევეხები. ქრთამის აღება სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას ვადით 6-დან 9 წლამდე და ასე შემდეგ. სის გაგრძელება კიდევ დიდხანს შეიძლება, მაგრამ გადავიდეთ ახლა ჩვენ სტუმართან. ლექსო მაჭავარიანი უპასუხებს ახლა კურიერის შეკითხვებს. ლექსო, მოგესალმებით. მოგესალმებით. ლექსო, პირველ რიგში უფრო დეტალურად რომ ავუხსნათ მაყურებელს, რა არის თქვენი მთავარი მოთხოვნები? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადავუხადო რუსთავ ეროს ამ თემით დაინტერესებისთვის. ეს თემა საკმაოდ მნიშვნელოვანია საქართველოს ყველა მოქალაქისთვის. შემდეგ მინდა მარიამს შეუსწორო, 2 ივნის აქცია ჩატარდება არა პარლამენტის ყოფილ შენობასთან, არამედ მთავრობის კანცელარიის შენობის წინ 6 საათზე. ახლა შეეხება თქვენ შეკითხვას. ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ მარიხუანას მოხმარების გამო ადამიანები ციხეში აღარ იწყდნენ. თქვენ ახლა ჩამოთვალეთ ის სასჯელები, რომელსაც ითვალისწინებს სისხლის სამართლის კოდექსი საქართველოს სხვადასხვა გაცილებით მძიმე დანაშაულისთვის. ეს მხოლოდ მცირე ნაწილია, ოსის გაგრძელება შეგვიძლია ისეთი სასაცილო და აბსურდული მუხლი, როგორც არის დაუშვათ ბირთვული იარაღის შექმნა და ბირთვული იარაღის დამზადება, რომელიც იჭება 10 წლის ვადით. და შევადავთ იმ საჯელს, რომელიც თუნდაც ბექას ან ბევრ ბექასნაირ ადამიანს ემუქრება 7-დან 14 წლამდე. ეს უბრალოდ იმდენად აბსურდულია, და შეუსაბამოა ცივილიზებული ქვეყნის კანონმდებლობასთან, რომ ჩვენ ვთვლით, რომ საქართველოს ხელისუფლებამ უმოკლეს ვადაში უნდა მოახდინოს ამ მუხლების შემსუბუქება და უმოკლეს ვადაში ეს საკითხი უნდა გააცვლოს დადებითად. რამდენად რეალურად მიგაჩნიათ თქვენ, რომ ეს მოხდება, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ბოლო პერიოდში პირიქით გამკაცრდა დამოკიდებულება ნარკოპოლიტიკა. მოგიყვებით, როდესაც ჩვენ შარშან 2 ივნის პარლამენტის ყოფილი შენობის წინ ჩავატარეთ აქცია, ამ აქციას მოყვა საკმაოდ დადებითი გამოხმაურება ხელისუფლების მხრიდან, ხელისუფლების თითქმის ყველა მაღალჩინოსანი, პარლამენტარები, ასევე მთავრობის წევრები ერთმანეთს აკეთებდნენ განცხადებას, რომ დიახ, დეკრიმინალიზაცია აუცილებელია, კანონმდებლობა შეუსაბამო არის თანამედროვეობასთან და დიახ, ისინი მუშაობენ ამ თემაზე და აი ძალიან მალე უახლოეს თვეებში მოხდება კანონმდებლობის ლიბერალიზაცია. თუმცა აი გავიდა 1 წელი, დადგა ისევ 2 ივნისი, აი ზედა არის 2 ივნისი და არაფერი ამარტლებით არ შეცვლა. ეს სწორედ ამიტომ აი ჩვენ ამ 2 ივნის ზეგ ორშაბათს კანცელარიის შენობასთან კიდევ ერთხელ შევიდეთ და კიდევ უფრო ხალხმრავალი აქციით მოვითხოვთ კანონმდებლობის შემსუბუქებას. თუმცა ეს ალბათ არ იქნება ბოლო აქცია. ეს რა თქმა უნდა არ იქნება ბოლო აქცია. ჩვენ უკვე აღარ გვაქვს არანაირი ილუზია, რომ ხელისუფლება წამოვა დათმობაზე და ჩვენ გავაგრძელებთ აქციებს და არ გავჩერდებით იქამდე, სანამ არ შეწყდება ამ ქვეყანაში ადამიანების ციხეში გაგზავნა მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი მოიხმარენ მარიხუანას. ლექსო, თქვენ შეეცადეთ ხელისუფლებისთვის, თუნდაც პარლამენტისთვის, თუნდაც არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით შეგემუშავებინათ რაღაც ფორმა მიგეცათ ამ თქვენი მოთხოვნებისთვის და ინიციატივით შესულიყავით საკანონმდებლო ორგანოში. ბოლო წლების განმავლობაში 4 კანონპროექტი მომზადდა სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ და 4-ვე კანონპროექტი მიუხედავად იმისა, რომ ყოველ მათგანში იყო რაღაც რიგი ხარვეზების და 4-ვე კანონპროექტი იყო გაცილებით უფრო ლიბერალური, ვიდრე დღეს მოქმედი კანონმდებლობა. თუმცა ვერც ერთმა ამ კანონპროექტმა ვერც წინა ხელისუფლების დროს და ვერც ეხანდელი ხელისუფლების დროს ვერ მიაღწია პარლამენტის დარბაზამდე, ანუ განხილვის თომაზე. გვაქვს დასაბუთებული ეჭვი, რომ ეს შსს ბლოკავს ამ კანონპროექტების პარლამენტის სხდომაზე გატანას. Mă Lexo, ideea este detalul min dar om xazigaus sau atvinei dar merodesat digitimus aclubis aromat genep sau sau urbi xome am tema se coltus xeda rom isidi gansxoebas didat ver xedaven aim termineb shoris romosats tkven axenebt xshirat liberalizatsiya dekriminalizatsiya da legalizatsiya რომ დავაზუსტოთ უფრო რას ითხოვთ თქვენ და რას არ ითხოვთ და რა დეკრიმინალიზაცია გულისხმობს იმას რომ მარიხუანას მოწევა და პირადი მოხმარებისთვის შენახვა ანუ აი ეს ორი პუნქტი მოხმარება და პირადი მოხმარებისთვის შენახვა აღარ უნდა იჯებოდეს სისხლის სამართლის კოდექსით და არა დისტრიბუცია რა თქმა უნდა ანუ ეს არ ეხება გასაგებას ან სხვა მსგავს დანაშაულს ეხება მხოლოდ მოხმარებას და პირადი მოხმარებისთვის შენახვას აი ეს ორი პუნქტი არ უნდა იჯებოდეს სისხლის სამართლის კოდექსით ეს უნდა იყოს დეკრიმინალიზებული ანუ ადამიანები ამის გამო აღარ უნდა ჯდებოდნენ ციხეში რა ფორმის სასჯელი უნდა იყოს კიდევ უფრო რომ დავაკონკრეტოთ შესაძლებელია ამ ეტაპზე რომ მოხდეს ორი პუნქტის გადატანა ადმინისტრაციულ კოდექსში, ანუ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილზე მოწევა იჯებოდეს ჯარიმით, ავტოსატანსპორტო საშუალების მართვა არაფრიზე მდგომარეობაში იჯებოდეს ჯარიმით. ეს სრულიად ნორმალურია, ეს ცივილიზებულ ქვეყნებშიც ასევეა, თუმცა არც ერთ შემთხვევაში აუნახლებოდეს ქუჩაში ადამიანების გაჩერება, მოსაშადოა წაყვანა და რაღაც ორი კვირის თუ ერთი დღის თუ სამი თვის წინათ მიღებული მარიხუანის გამო მათზე ჯარიმების დაწესება, ან უფრო ვაისი საპატიმოში გაგზავნა. მით უმეტეს 7-დან 14 წლამდე. დიახ, რა თქმა უნდა. ლეგალიზაციაზე რა აზრის ხართ თუ ეს თქვენ ფიქრობთ ძალიან შორს გასრიალობთ? ეცეთა არის საქართველოსთვის ჯერ ადრე არის ამ თემაზე საუბარი, ჯერ ჩვენ სხვა ამოცანები გვიდგას, ჯერ აი ხო ხედავთ დეკრიმინალიზაციაზე ვსაუბრობ და ესეც კი ცოტა გაუგებარია ძალიან ბევრი მოქალაქისთვის, ამიტომ ჯერ ადრე არის ჩვენთვის, თუმცა სოფლიო პრაქტიკა გვაჩვენებს, რომ სოფლიო ნელ-ნელა ამემართულებით მიდის, უკვე ამერიკის შეერთებულ შტატების 2 შტატში არის ლეგალური მარიხუანა და შედეგები აჩვენებს, ანუ ერთი წელი გავიდა უკვე მაშინ ეგ ასე მოხდა, ეს არის კოლორადოსა და ვაშინგტონის შტატში და შედეგები გვაჩვენებს რომ კრიმინალის დონე ამ შტატებში იკლო იმ წლებთან შედარებით, როდესაც მარიხუანა ითვლებოდა კრიმინალურ დანაშაულად. ლექსო, თქვენ თვლით რომ ქართული საზოგადოება თუნდაც დეკრიმინალიზაციისთვის ამ ეტაპზე უკვე მზად არის? მე არ წარმოვიდგენია რომ არსებობს მოაზროვნე ადამიანი, ადეკვატური ადამიანი ამ ქვეყანაში, რომელიც თulis რომ მხოლოდ იმის გამო, რომ ადამიანმა მოწია მარიხუანა, ის უნდა წავიდეს ციხეში და მოიხადოს იქ საპატიმროში სასჯელი, კვლელებთან, მოძალადეებთან, ადამიანის გამოპატიურებლებთან და სხვა მსგავს ადამიანებთან ერთად. უბრალოდ აწარმოებენ ესეთი ადამიანი, თვით, რა ვიცი, ხელისუფლების წარმომადგენლებიდან დაწყებული, დამთავრებული ოპოზიციის წარმომადგენლებით, ყველა ერთმანეთს აცხადებს, რომ დიახ, დეკრიმინალიზაცია უნდა მოხდეს, დიახ, ეს აუცილებელია, დიახ, ადამიანები მარიხუანას მოწევის გამო ციხეში არ უნდა წავიდნენ. Თუმცა ჯერჯერობით კმედითი ნაბიჯები ამ მიმართულებით არ იდგმება. სწორედ ამიტომ აი დღევანდელი აქცია, რომელიც ბექას ვეგორბამ მოაღწეს, 2 ივნისის აქცია, რომელსაც ჩვენ ვაწყობთ და ძალიან ბევრი თანამოაზრე გვიერთება. ეს აქციებია მიმართული სწორედ იმისკენ, რომ ხელისუფლებამ ერთხელ და სამუდამოდ გადადგას ეს ნაბიჯი, გამოხატოს პოლიტიკური ნება და მოახდინოს მარიხუანას დეკრიმინალიზაცია. დიდი მადლობა ლექსო. ლექსო მაჭავარიანი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში და პასუხობდა კურიერის შეკითხვებს.